Gors municipalitetis sopel Shindisis arenaze 2008 წლის საომარი მოქმედებების დროს Shindisში დაღუპული გმირების ხსოვნისადმი მიძღვნილი მემორიალური საერთაშორისო ტურნირი ჩატარდა ქართულ ჭიდაობაში. შეჯიბრის საქართველოს ჰიმნით გაიხსნა და დამსწრა საზოგადოება. 2008 წლის 11 აგვისტოს გმირულად დაღუპულ სამხედროებს პატივი მიაგო. ტურნირში მონაწილეობა საქართველოს სხვადასხვა კუთხისა და ქვეყნების მოჭიდავეებმა მიიღეს. პირველობისათვის მოჭიდავეებმა 4 წონით კატეგორიაში ეფუძნეს. ტურნირი გორის მუნიციპალიტეტის მერიის სპორტის განვითარებისა და ხელშეწყობის სააგენტოს მიერ იყო ორგანიზებული. გამარჯვებულებსა და პრიზიორებს თასები, მედლები და ფულადი პრიზები გადაეცათ. 80 კილოგრამი წონით კატეგორიის მონაწილეები. კარიერ დუქურაშვილი გორი ზვიად ბაზან. დღევანდელი შეჯიბრება ეწოდება შინდისის გმირებს, რომლებიც ტრაგიკულად გმირულად დაიღუპნენ აი აუბედი დღეების დროს, რომელსაც ჩვენ რუსების ოკუპაციის შემაში მოხვდით. დღეს ზუსტად აი საერთაშორისო ტურნირი ეძღვნება მათ ხსოვნას, რომელიც უკვე ტრადიციულად იქცა და ყოველ წელიწად ტარდება სოფელ შინდისში. დღესაც აქ ჩამოსულები არიან სხვადასხვა ქვეყნიდან, შეიძლება ითქვას, რომ საერთაშორისო ტურნირია უკვე, იმიტომ არიან შვეიცარიიდან, არიან კვიპროსიდან და ეს ტურნირი უფრო და უფრო იძენს ძალიან დიდ ინტერესს. აქედან გამომდინარე, ჩვენ ყოველწლიურად ამოვდივართ და მივაგებთ პატივს შინდისის დაღუპულ გმირებს. ტურნირში მონაწილეობას ღებულობენ საქართველოს სხვადასხვა რეგიონებიდან ჩამოსული სპორტსმენები, ასევე საზღვარგარეთიდან არიან ჩამოსული სპორტსმენები, რომლებიც გორში გადიან ერთობლივ შეკრებას და გამოსვლის სურვილი, რომ დღევანდელ ღონისძიებაში მიიღონ მონაწილეობა. ჩვენ სპორტის განვითარებისა და ხელშეწყობის სააგენტოს ადმინისტრაცია ვიყავით მემორიალზე გასული, სადაც პატივი მივაგეთ გარდაცვლილებს. გორში ჩვენ შვეიცარიიდან ჩამოვედით. ძალიან მოხარულები ვართ, რომ ამ შეჯიბრებაში ვიღებთ მონაწილეობას. ჩვენ გავიგეთ, რომ ეს ტურნირი ეძღვნება 17 დაღუპული გმირის ხსოვნას და ორმაგად გახარებულები ვართ.